ჯანდაცვის ექსპერტები სამედიცინო სისტემაში კოლაფს პროგნოზირებენ. ისინი ამბობენ, რომ ცალკეული პერსონების, მათ შორის მინისტრის წასვლა ბევრს არაფერს შეცვლის. შესაძლებელია სრულიად ჯანდაცვის სამინისტრო და სისტემა. ჩვენმა კორესპონდენტმა გუგა დვალიშვილმა მოისმინა სპეციალისტების მოსაზრებები და უფრო მეტ ახლა მისგან შევიტყობთ. გუგა, გისმენთ. ჩამოშლილი ჯანდაცვის სისტემა, ასე აფასებენ ჯანდაცვის ექსპერტები გახშირებულ სამედიცინო პერსონალის დაინფიცირებას, რომელიც ქვეყანაში უკვე რამოდენიმე დღე არის და რამოდენიმე თვის განმავლობაში ფიქსირდება. ასევე ჯანდაცვის ექსპერტები საუბრობენ იმაზეც, რომ არც სახელმწიფო და არც ჯანდაცვის სამინისტრო არაფერს არ აკეთებდა 9 თვის განმავლობაში იმისთვის, რომ მოეხდინათ აღჭურვა სამედიცინო პერსონალის, რომ მათ ქონოდათ უსაფრთხო კონტაქტი COVID დადებით პაციენტებთან. ჯანდაცვის ექსპერტები საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ასეთი სიხშირით და ტემპით გაგრძელდება COVID ექიმების დაინფიცირება კორონავირუსით, მაშინ შესაძლო არის, რომ მოხდეს სამედიცინო კოლაფსი ქვეყანაში და აღარ დარჩეს ექიმი, რომელიც უკურნალებს პაციენტებს. ექიმების, ექიმების და ყველა იმ ხალხის იმ ჩვენი თანამემამულეს, ვინც მუშაობს საავადმყოფოებში, პოლიკლინიკებში, ამბულატორებში, მათი უსაფრთხოება არის ნომერი 1, დიაგნოზი ნომერი 1 საკითხი, რომელიც უნდა მოაგვარო სახელმწიფომ. ჩვენთან სამწუხაროდ ჩვენ იმასაც კი არ ვერ ვაკეთებთ, რომ რომელი სპეციალობები რატო ხდება. ზუსტად ამოცანა არის ეპიდემიოლოგიის სამსახურის, ამოცანა ძირითადად არის რა? შევისწავლოთ სად არის პრობლემა. წერტილოვანი დარტყმებით მაგია და რაც შეიძლება დროულად ეს პრობლემა მოვაგვაროთ. საქართველოს ეს არ ხდება და ძალიან დიდი საშიშროება დგას იმისი, რომ დავჩებით ექიმების გარეშე. ეს არ არის ცალკეული ექიმის პრობლემა ან ცალკეული სამედიცინო დაწესებულების პრობლემა. ეს არის სისტემური პრობლემა, რასაც აგერ მეცხრე თვეა უკვე ჩვენ ხო კონკრეტულ რეკომენდაციებს ვიძლევით და მეცხრე თვეა ამას ვერ დაადგა საშველი, ხო? ძალიან მარტივი რამე, რომ ექიმების, სამედიცინო პერსონალის უსაფრთხოება, მარაგები, შესყიდვები, ეკიპირება, რომ დეფიციტში არ იყოს და მუდმივი, არა ერთჯერ ადი ზუმით ჩატარებული ტრენინგი ან წრთნა, არამედ მუდმივი ყოველდღიური წრთნა, ტრენინგი, აღჭურვა უსაფრთხოებაზე ზრუნვა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვეყოლებოდა გაცილებით ნაკლები ინფიცირებული სამედიცინო პერსონალი და ნაკლები დაღუპული სამწუხაროდ სამედიცინო პერსონალი. საქართველოში სამედიცინო პერსონალის დაინფიცირების შემთხვევები ყოველდღურად ვლინდება, მხოლოდ გუშინ საქართველოში, კერძოდ კი საჩხერეში, საცრაფო დახმარების 24 თანამშრომელი დაინფიცირდა კორონავირუსით.